მოგესალმებით. დაგვირეკეს ერთი ორი კვირის წინ მე პრეცეპტა გამზადდა სამანქანიანი პრეცეპი. სადაც ერთი ორთვე ნახევარი მოუწია. რამდენი ზუსტად აღარ გაკეთებას მსუბუქი პრეცეპია, მაგასაც გაჩვენებ ზუსტად. და ეხლა რომ მოვიდა რომ გადავაკეთო უკვე მანქანა და ეს მინდა გაჩვენო თქვენაც თუ როგორ უნდა გადაკეთდეს მანქანა სამანქანიანი ჩასაბმელზე. მეც არ გამიკეთებია, მაგრამ ვიკითხე ბიჭებში და მითხრეს სად უნდა გამოწერო ეს ჩასაბმელები, სად უნდა გამომეწერა კრილოები და ყველა ნაწილი. ახლა თქვენ გაჩვენებთ ამას, რომ მაყურებლებმაც შეძლოს ამის გაკეთება მომავალში. ნაი ეს საიტია, აქ გამოწერა ყველა კრილოსაც და იმ ჩასაბმელსაც რა. Грузис амцеобиса. Так, ისინი შესაძლებელია, ეს არის ბლეიდი, რაზეც იდება. აი ეს ბლეიდთან ერთად მოდის, აი 34000-იან თავის ბოლტებიც, ბორი, ეს აღირს, აი 1410 დოლარი. პლუს გამოგზავნისას დაგიმატებენ და გამოიწერავ რა. უბრალოდ მარტივია ამის გამოწერა. კრილოები და თავისი ეს ბლეიდი და ყველაფერი ზბურად გამოწერე და 500 რაღაცა თუ 600 დოლარი ჩამოტანაში მომდა. სამ დღეში მომიტანეს სახში. დღეს მოვიდა, ეხლა გაჩვენებთ მაგასაც. კრილოც მანდარის, ეს ჩასაბმელებიც მანდარი, ფარები ამაზონიდან გამოწერე. აი გარეთ დამდის პანდონიტის, რომ მოიტანეს ქუჩაში დამდის ტროტუარზე. ან შეფუთული ეს საორდო კრილოებია. აქ არის შიგრკინები. რაც შეიძლება დაედოს მანქანას და აქ საბუქსირი რაღაცები თავის კრილოების დამჭერი ყურებით და ყველაფრით რა. ზბორია თავის ბოლტებით ყველაფერი. ეხლა უნდა მოხსნა კუზაო. კუზაოს შესანახად ადგილს ვერ ვარჩევდი და ეხლა ვიპოვე რაღაც ადგილი იქ აქვე ახლა შემო ჩამოვდო. და კუზაოს რომ მოხსნი, მაგ პროცესსაც გაჩვენებთ და ამ აწყობის პროცესსაც გაჩვენებთ რა. რო ბევრი ქართველები მუშაობენ ამ საქმეზე და მინდა რომ ყველას გაუადვილდეს ეს პროცესი. არ არის ძნელიო, შეცვალეს ბიჭებმა და თავარი პროცესი რაც არის კუზაოს გადმოღება, მძიმეა ეხლა ხო ამ ხელა მასაა ეს და რკინაა უყურე რომ ხელა თვითონ ეს კარები ეს ისაც მძიმეა და გაჩვენებთ ყველაფერს. ვიწყებ ამის გახსნას. ეს კრილოებია. ჩი დაბულია ეს თუ რა არის? ესენს დასკუჩილია. ასმასია ხო? ხომში ბრაქს ხო რაღაც. კრილოები, ეს არის კრილოების დამჭერები. ეს პირდაპირ. ეს რკინა ქვიშიდან ამოედება, ეს რკინა თეთრი და ეს მაღლიდან დაჯდება. და ტუბის გასაყრელი აქვს. აი ეს ტუბა აკეთებს. აი იქით მხარე მიმაგრდება სავარაუდოდ კრილო მანქანაზე. თავის სამაგრები ექნება მოდესაც რაღაც. და მეორე მხარე დამაგრდება კრილოზე. ეს როგორ მომიმაგრდეს? აი აქ ბოლტები, აქ გაიყრება ბოლტები და ამით მიმაგრდება. მოკლედ ბორია რა. ერთი ესა, მეორე ის, მეორე კრილოსი და ეს არის კიდე ჩასაბმელი. აი ეს დადგება პირდაპირ ზედ რამაზე. აი
აკეთებ ბოლტით და ამ ბოლტით და ესენი დაყენდება. მაღლიდან დაიდება ხიძე რამაზე. ერთი მხრით, ორი მხრით. ამ შუა 4 დირგაში კიდევ აი ეს მაგრი დამაგრდება თავისი 4 იმით ბოლტის დირგებით. ეს და ეს ერთნა ერთად არის სიმაღლეში 13 ინჩი. აი ეს რომ მიდის, აქ მაღლდება ეს. ეს არის 6 და რაღაც და ესაც 6 და რაღაც 13 გამოდის ორივე ერთად. და ამის ბოლტები პირდაპირ მოერგოს რამაზე, აი ეგ არის კიდე ეს გრძელებიც არის, მოკლეები, სხვილიც არის, წვრილიც არის, სხვადასხვა ყველასთან თავისი აქვს. შაიბებია. ჩოლები და დაჟე გაჭრილი შაიბები აქვს კიდე. ეს ყველაფერი ბორია. ეგ არის. ეხა დაქუჩა. უზავს მოძრობა და ერე მაგებს და უყენებთ. აიხსნით რა. ბოლტები დახსენი. 8 ბოლტი აქ მალა კუზაოზე. შლანგები ჩახსენი დროებით ისინი. ეს ვერ მოხსენი ჯერ. ხოდა. კალე ერთი რამდენიმე ელექტროპროვოდი აქვს. ელექტროპროვოდები მოაძრე რამდენიმე და სიურა. ეხა გავიყოლე მანქანას გარეთ. ო ნადი. არ დაგეჯახო. ეხლავე. ო. ჩაქსოვ ეხლავე, ჩაქსოვ. დამაცადე. მოგელთ აი მოახსენეთ. ე გაყდა ეს საბუდო. გაყდა ო. ეს რა არის? ეს ყელია. ბიჭო, ეგ აა ეს შლანგები როა მოაძრე, მაგისა იქნება ერთ-ერთი ეს დეფი შლანგებია და ესენც вообще მოაძრე ეს. ჯერჯერობით დროებით რა. ხალი არ მოდის მეტი გავასხარეო დონე. ბაკი გინდა აა? მოგელთ ესთია. ბაბა. ეს ჩვენს ქეშიდან რა. ბაბა. ეს კიდე ქვეშიდან. აბა ერთი გავტესტე ბუქსა ოქსე. ბუქსა ეს მარაც იძავს კაც. ესი დავადე. სასტრაფო მოვიდა ინტილით და ვაჟენიც მოყვა. აქ სასტრაფოს გამოიძახი ბაჟენიც მოყვებოთან. გამოვიდეს. მეჭო მთელი ჯარი მოვიდა ახლა. ეს პაჟარინ წავიდა უკვე. ბიჭო, ესეთ სიტუაციაში იღუპება ადამიანიო და ვერ გავიგებ ჩემ დაბლა მეზობლა ცხოვრობენები. პოლიციელია შიგნით. პოლიციელი არა ეს თანამშრომელი ამათი. ეტყობა მეზობელი დამეღობა აქ რა თქმა უნდა ხდება ვერ გავიგე. ეს ბამპერი მოხსენი. ერთი 30 კილომაინც იქნება ეს ბამპერი რა. უკანა ბამპერი. და პლუს ეს უნდა მოხსნა ეს რკინა. ტუბა ნახე რა მხელა ტუბა აქვს. სქელია საბუქსირე. ეს საბუქსირე მთლიანი. აი ეგეთ გადმოდის წინამდე ესეც მაგისი ნაწილია. ძიმია ესეც რა ვიცი წონა რო დავამსუბუქ მაქსიმალურად მინდა რომ ესეც მოხსნა. ხო აი ეს დენი მაქვს ყონი წინაზე რო გაჩვენეთ წინა ვიდეოში. ეს ისრობს აერო იქ შევყოფინე. მსხვილი პროვოდი გაუშვეს 2G არის. Walmart-ში ყიდება $44 და
ეს არის კიდე სპეციალური მაგისი უარ დაიმტოს. მანქანა რო გადაატარო არ იჭუნება ეს მაგარია ეს ძალიან. ქვიშთან მოკაშულია ეს თიმებით, სკრებებით და ძალიანაც ქვიშ გადის. მანქანის ქვიშ. აი შოპში ვარ მოსული. აი ესეთი რაღაც რკინა ვაწყი. სვარკით. ოჩურდე. აი ესე მივაყენებ ამას. და აი ამ ხრელებში კიდევ ამ ორ ხრელში აი ესეთი ხამუტები იყიდება ავტოპარტი მაღაზიაში. ესე გურჩტელისები. გურჩტელისებია. აი მე მეორე უნდა უყენო აი ეს. კიდევ ესეც სამაგრი რა. ნუ გუნდა გაჩვენებთ მე როგორი იქნება აწყობილი. ეს დავადგი, აი პირდაპირ წავიდა რამაზე. აქეთ ორი ბოლტი აქვს, ე. აქაც ყოველ კარგად მიდის. ზუსტად არ ეხება არაფერს. მოკლედ აი ვაწყობ რა. ხოდა ეს კრილოები დიდი არ არის მომისია, მაგრამ აი ეს ტუბა კიდე მაკრილოზე რითაც მაგრდება, აი ხრელი აქვს. ბოლტკაიკით მაგრდება აი ამში. აი ეს და აქ სამაგრები აქვს კიდევ კრილოზე, მაგრამ ახლოს გამოდის ძალიან. აი ეს კრილო გამოდის ძალიან ახლოს გამოდის კრილო და პაკრიშკა რო დავგურძო ეს კრილო წაუსმევს პაკრიშკას უეჭველთან. იმიტომ რომ აბა უყურე შიგნით. იქ პატუშკიდან იმამდე ხიდამდე ხო სადღაც 10 სანტიმეტრი აქვს და ამ ადგილში კიდევ კრილოსა და პაკრიშკას შორის სადღაც 7 სანტიმეტრი რჩება და ეს რო ჩაკანდეს ხო სადღაც უეჭველი წაუსმევს ან რო დაგურძო. და ამიტომ აქ ვერ ვაყენებ ამას, აქეთ სხვაგან არსად დასაყენებელი არა აქვს. აქეთ ვერ დავაყენებდი რისორი უშილდა და მომიწია აი ამ ხრელში, კუზაოს ხრელში ვაკეთებ ისეთ რაღაც უგოლნიქს, რომ აი ესა ესე მიდგეს რა. ნუ აი ამ უგოლნიქს ვაწყობ. გავკრასკი ახლა ეს დავჩურდე, გამოუჭერი. დავჩურდე და აი ეს ბოლტებია. ეს ბოლტებიც არ მიდის იქ. იგით ცუდი ადგილი აქვს. აი შაიბები დავასვარკავე ზეთ ბოლტებზე და გვერდიდები წაუჭერი, რომ იქ ვერ მიდის იმ კუზაოს სამაგრში. თავისი ზავაც კი კუზაოს სამაგრი ბოლტები სქელ დიდებია. ისა გრძელებია და რეზბა არა აქ იმ ადგილში და ამიტომ მოუწია ესე გადაჭრა შაიბებს. აი უყურე. აი ეს შევა პირდაპირ. აი მაშ სადარ ხუაიმაში შედის პიდაპირის გადაჭრილი და დადგება ზუსტად რა. აი ესენი დავხაზე, ეს მეორე კიდე აქ უნდა დავჭრდო ახლა. ესე გადავჭრა და იგივე აქ დავჭრდავ და გადავჭრი. ეს არის საკმაოდ მსხვილი უგოლნიკი. ხიან ნახრამსის ქიეს. და ესეთი თემა რა ის. კავკასკავ ახლა მას ამოატრიელებ და მეორე მხარესაც კავკასკავ. ქვემოდან არ არის ეს კავკასკული ახლა. კრილოებს ვაშროპ კავკასკი. კრილოების სამაგრი მაგებს დავაყენებ ზღარო გაჩვენოთ და აი ეს დავამაგრე კიდევ აქ. აი გვერდზე კუზაოს სამაგრზე ორი ბოლტით აი ესეთი პალასე დავაყენე. აი ესეთი და აქ გავჩურდე და აი ესეთი ხამუტ ქვიშთან ამოვუჭრი ამ შლანგს. და წინ გავუკეთ კიდევ ერთი ხამუტი რეზინები დაუყენა და ერთი რკინა ესე გავუშკი და მაგა რომ აი რაღინა ჩამოეკიდო და გიჭერს რა ისე მაგრად არის და ამ ხამუტის მაღლა კიდევ აი ეს ჟესტი დავადოვე და ამოუჭერი ეს. ეს კარგად დადგა რა. შლანგებს აქ მივამაგრებ და ასე. მერე მაღლიდან ჟესტს გამოუჭრი კრილოებს რომ მოურჩები და ფარებს. ჟესტს გამოუჭრი მაღლიდან ალუმინს ფიქრობდა და გავფენა ესე მაღლა რომ
მაღლიდან კარგად ჩანდეს რა. ეს სანომრე ვიყიდე კიდევ დღეს, რომ აი ეს ფარს ქვეშიდან აქ ქვეშანათებს, რომ ნომერი გაანათოს რა. ანუ აი ამასაც აი ახალს ეგ ქვეშიდან აქ. და ამ ფარის ქვეშიდან ჩამოვკიდებ იმას, რა ქვია, ნომერს. აი ეს და ჩაანათებს ნომერზე რა. ეს ლოუსში ვიყიდე. აქეთ დავაყენე მე ეს ნომერი და არ მომწონს რავი. სანათებელი ლამპუჩკაც დაუყენე რომ გაანათოს, მაგრამ ეს რაღაც კალხოზურად არის და მე მგონი მას მოვაძრო ბავშვი და იქით გადავიტან რა. მოგილ თელ ჩალიჩი მდის თელი. აი ქოს ვარ გავეგენი და ესენი გავკრასკი აგე. ესეთი ყურები უნდა რომ კარგად დადგეს ესენი რა ქვია კრილოები. გავკრასკი ახლა და ვაშრობ რა. ეს ბოლტებიც დავკრასკი. აი ბოლტებს შაიბებიესი უნდა დაადუღო მაღლიდან, რომ აი მაშინ რომ შეძრება ხო არ მიდის, ხვანაირად არ მიდის ყოფში. აი უყურე. აი მაშინ პირდაპირ შედის ხედავ. ისეთი ადგილია, რომ აი ესე თუ არ გამოვერწკულჩს ვერ მიუყენე, ვერაფერს მაუდ. აი ამ შაიბას რო ესე რო გამოჭრე, ხოთ ეს შაიბა დავასვარკავე ორი მხრიდან, რომ ეს შაიბა ბორტებში შედის ისე რომ იჭედება და კულჩი აღარ უნდა. არც ჩავარდება, შიგ საკულკულჩსაც ვერ შეყოფ შიქად. მო ისეთი ადგილი აქ ნახე. აი ვერანაირად ვერ მოუყენე ვერაფერს, გარდა იმისა თუ ესე არ გააკეთე რა. და ესეთი რაღაც უნდა რა. აი უთხივი მაქ. ეს ჩემი ძმის შაპია, ხის კიბეებს აწყობს ჩემი ძმა, რკინის კიბეებს. მიაქვს მთლიან ნიუ-იორკში, კუინსი, ლონგ-აილენდი, ბროკლინი, მანჰეტენზე რავი აყენებს კიბეებს და მუშაობენ ბიჭები შიმ ჩაპში. ერთხელ რავი მოვადრო და გაჩვენებთ ამის აწყობილ კიბეებსაც და რავი მთელი თემა აქ რა შეგინდ. აი ესენი ისინი დავაყენე, აი ეს ბოლტები ნახე. უზაოს დამჭერზე აი უკან ამის უკან იქ დირკარი მოკ უზაოს. აი ქარ ესეგა და უჭირე ის ბუდის კარგად წავიდა, არ დაბუქსავდა არაფერი ვაში. კარგად დაუჭირე და ესეც კარგად დაუჭირეს. სხული მეტალისა დავაყენე მე. სიმაღლეში უფრო მაღალია ეს და აქეთ ცოტა დაბალია ესე რა. ესეთი გულნიკი უნდა რომ დააყენო კარგად კრელი. ეს ერთი აქეთ და მეორე აი აქეთ კიდე კიდე. ესეც კარგად დაუჭირე. სხვილი ესეც საკმაოდ და პირდაპირ წავიდა რა. აი კრილოს რო აწევ. ვაფშე მაგრად კი მე გამოაჩვენებ კიდევ გადავიღებ. წვალობ რა საკმაოდ წვალობ, მაგრამ არ მინდა და ისე ამეწყო რაღაც კალხოზურად ახლა. სახელოსნოებში რა წობილებენ, აი ლიჟბი დააყენონ ხოლმე ახლა რაღაცას აკეთებენ ისე და კარგად მინდოდა რომ ამეწყდა ესე ჩალიჩი უბრალოდ. აი ეს მეხუთე თვალი გაჩვენეთ, მე მგონი პირდაპირ წავიდა, დაიბოლდა და მაღლაც. მე ეს მაღალი გამოუწერებ რეცეპტი რომ მითხრეს რამ სიმაღლე გინდაო. აი ეს სიმაღლე ვერ გავთვალე და ეს მაღალი გამოუდე. ეს უნდა ყოფილიყო პირდაპირ ესეთი და აი ეს სიმაღლე ასულ აღარ მოუწერდა ეს. მაგრამ მე მაშინ არ ვიცოდი ზუსტად სიმაღლეების. ზუსტად და მაგით ვა ესეთი მომიწია რომ ეს პრინციპი ამ სიმაღლე აწყობილი და შემდეგში უკვე მეცოდინება რა რამ სიმაღლე უნდა უთხრა. აი ესეთი აი ესე რომ პირდაპირ სწორზე რო იყოს, აი ესე სწორზე რო იყოს პრინციპკას რო გეტყვიან ამ სიმაღლე აგიწყოთ, ანუ აი ეს თვირთვილის მეხუთე თვალის სიმაღლეო მიწიდა რამდენიაო რო გეტყვიან, ეს არის 45-ზე საშუალოდ გაკეთებული, 45 ინჩზეა ეს ახლა ჩემი რაც არის და ამას 6 ინჩი უნდა გამოაკლო. 38 ინჩი უნდა უთხრა საშუალო, რომ აი ესეთი პირდაპირ ჟესტი გამოვიდეს და ზეთ დადგეს, აი ეს ამაღლება რო აღარ მოუწიოს. 38 ინჩი უნდა უთხრა ფორდის სიმაღლე რაც უწევს და 38 ინჩზე აგიწყობენ პრინციპს, რომ უფრო დაბალი იქნება რა. აი რა გამოვიდა ვაწყე. იაო როგორია ხა წვა თუ არ წვა.
თქვენ შეაფასეთ. კრილოები აი ეს არის დოჯერამისა მე როგორც მივხვდირა. ჩემსაზე რომ დამეყენა აი ამ ბოლტებზე ხო? არ მიდიოდა ზედედებოდა კრილო სიმაღლე იყო ძალიან ცოტა და აი ესეთი უგონიკები ხო გამოუჭერი გითხარით მე გაჩვენეთ მეთქი ავაწყეს ბოლტებით ყველაფერი და მაღლიდან დაჟე აქეთა ყურიდან იქეთა ყურზე გადაუდუღე ესე პალასა. თუ ვაფშე მაგრათ არის რა. ეს რო დაიღუნოს ხო ქვემოთ მაღლიდან გადაუდუღე პალასა. და როგორც ქარხნული ისე ეწყო. სიმაღლეც თვალი ვაფშე კარგად არის. მოკლედ აეწყო რა კარგია მომწონს მე ერთადერთი რაც არ მომწონს აი ეს რაც ავაწყე მე აი ამ შლანგების დამჭერი და ვიღაცას ქონია იქ ახლა კარგად აწყობილი და იმას გამოვარდ მე მგონი ცოტა აქ იდგება ის რომ მე ბაკი რო დავაყენო იმაზე არ შემიშალოს ხელი და ალუმინის გაპოვლაზე ბიჭო მესამე დღეა დღეს ვეძებ ალუმინს და ვერ პოულო ბრუკლინში და ჟელონ გაილენძე ვიყავი და სადა ღარ ვიყავი ალუმინს ვერ შოულობ 11-16 დები არის ლისტები მაღალი და რო დავაკრო რა ალუმინი და მე მინდა მსხვილი რო ერთი კოტრი რო იყოს რა კოტრი არის 5 მმ-ზე მეტია მე მგონი ცოტა თუ 5 მმ-ია ხა ზუსტად არ ვიცი მსხვილი რო დავაკრო აქა რომ მე მაღალიდან ბაკიც დავდგა ცოტა მაგრად იყოს მე ეს გამათბობელი ებასთან დავდგა და პლუს პატარა ყუთი რო დავდგა კიდე რაღაც 3-16-დი აქ ის არ მაწყობს მე და ერთი სხვა ვნახე კიდე კარში მერვედიანი აქვს ეუნებს მომ მითხარი მაღაზია სად არის მე თვითონ წავალდი კიდე არა მე მერვედიანი მაქვს კაია წაიღეო ონლაინ ყიდული ბიჭი ონლაინ ყიდულობ თუ სადა ყიდულობ მითხარი და მეც ვიყიდი რა არ მეუნებიან მომ აქ როგორი ცუდი სიტუაციაა რა ერთი 5-6 კაცი რომელიც ვიცით მომ როალომინთან შეხებაში აქვს მაღაზიაში ყიდულობენ არ მითხრე სად არის ნიუჯერშია მე გეტყვით ახლა თქვენ მაღაზიას გაჩვენებ სად არის და თუ ისმეს დასჭირდება და მაგ ყველა ნახოს რა ამის მერე მე რა ხამც ეს მესამე დღეა მაგის გამო წვალობ ინტერნეტში ვიპოვე ერთგან $800 მითხრა $800 მართლა ბევრია ახლა თან აქ წინ სქელი უთხარ და უკან კიდე თხელი უთხარი ვაფშე რომ ზვირი არ გამოვიდეს მეთქი და 800 მითხრეს და ორივე ზურ რომ სქელი მეთქო ალბათ 1000 მეტყოდნენ იქ ძალიან ზვირიანი იყო რაღაც მაღაზია და მოგეთ გაჩვენებთ ახლა იმ მაღაზიას, სადაც შეიძლება ამ ყველაფრის ყიდვა ქვეშ და ჟიროგადო, ჟესტის ქვეშ რაღაც ისინი პალასები, ალუმინი, რკინისა ყველანაირია იქ. ეს არის რას წავედი ახლა. ეს ძველი მანქანაც აქ დგას. ამასაც დავკუქო მალე. მომავალ წელს. ფიქრობ რომ შესაძლოა ამასაც სამიანი დაუყო და გაუშვა. ნახოთ კარჩი, ავაწყობ ამას ვაფშე, მაგრამ ავაწყობ. ახერა მხელას აწყობი ახ უკან რკინეულობა და 1000 რამია შიგა რა. ბევრი რამი აქვს ძალიან და მისამართაც გაჩვენებთ ახლა ამისას. შევდი ვარ შიგნით. ბიჭო, გათიშენ სენსორ მოათურა შუბა ესე. ო, ხელით გაწი. შევდი ვარ შიგნით და მე ხო ჟესტის ყიდვა მინდოდა. აქ ნახე ყველაფერია. ჟესტიც არის. აი ხუბურა რანაირი რკინა აღარ არის, ფორმები აქვს მიცემული რა. როგორი ტუბა გინდა, როგორი რკინა გინდა, ესეთი გრძელებია, ეს ნიმუშებია უბრალოდ, ნაჩვენები აქვს. აი ეს ალუმინებია. ათასნაირი სეტკებია პრიცეპკისთვის რა, ეს სეტკა. ყველაფერია კაცო და აი ეს არის ალუმინი მე რაც მინდა რომ ვიყიდე ეს ნიმუშა და აქაკ და კერები გამათ ეს არის კოტრიანი აი ადიდოთ დიამონ და ეს არის 3-16-დი ეს არის მერვედი და ეს არის 11-16-დი აი ესეთი 4 ალუმინი და პლუს შეგიძლია კიდე ვაი ჩულებრივი ალუმინებია ის რა მოსწონს იგივე ზომებია აქაც ამას მე მეოთხე მეხუთე ზომაც აქვს ამას და პლუს აი ხონაირი ალუმინებია კიდე რავი როგორიც კი სიამონება რკინა რა ყველაფერი აქვს რა აი უყური აქ ესენია კიდე ესეთი პალასკებია აი ესეთი ფორმა შველერებია
ნიმუშება თა აქ ისინი გამოტანილი არმატურები. ეხლა გაჩვენებთ შიგნით მაღაზიას კიდე. აი მანქანის ყუთიცაა აქ ამათ ბიჭო. ალუმინის ყუთი. ამ ხელსაც ყუბებია უყურე. ეს რა არის ბიჭო ეს? ბიჭო არის მეც მაგას უყურებ რა არის გურგვალიაც. ისე იგი ყველაფერი ქონია ამათ ამეთაქ რა. მოგელთან ეგ არის პაგრეშკებიც არის. ხიდები არის, ფრცებისა, იგივე კრილოებია, მერაც დავაყენდა. აი ეგ ტრუბები ალაგია კიდე მაღლა, მერაც დავაყენე ზუსტად იგეთი კრილოების დამჭერები. აქ ხილება ყველაფერი რა. აბა სხვა რა არის კიდე გადავხედა. აქ პლასტმასის ტრუბებია და რაღაცები და დაუდე უკვე მანქანაში. სიდენებია მოყარე და ერთი ჟესტი მიყიდე, მერვედი. უკან ამხარეს ეს მსხვილი ვიყიდე წირო დაუდო რა. წინ საათს ბაკი და ის უნდა დავამაგო. მთლიანი მანქანის პოზა წავიდა. აი ეს არის მერვედი, ეს არის კოტრი 4. ორი ამისის кейს. ხო და დაჭრილს რო ვეუნებოდი ბიჭო ეს მე მინდოდა სადღაც 1-60% დაბილთა და 40% ამათ რჩებოდათ ეს ჟესტი და გადამიჭერით ვეუნებოდი რა ერთ სეზონზე ნახევარზე 60% რო წავმეღო და უფრო ძვირს მეუნებოდნენ გადაჭრილ 60% ვიდრე მთლიანს. მე უთხარი მაშინ მთლიანს წავიღე მეთქი. მე ეს უთხარი ეს ვაფშე ძვირი მითხრის გადაჭრილი უფრო. მთლიანი ვაფშე იაფიღებდა უფრო შედარებით რა იმ გადაჭრილთან. ხო და 4 ფიტი 8 ფიტია და ესეთი ლისტები ვიყიდე 2 ცალი. და ღირდა აი აქ ამაქ კაროჩი. $233 ღირდა ერთი მერვედიანი და 456 ღირდა, 456 ღირდა ის სკელი კიდევ კოტრიანი. და პლუს ტაქსი დაემატა მაგას $45 და ჯამში გამომივიდა $725 ორივე ზე. ეს ორ მანქანას ეყოფა რა ეს. ნუ მე კი მსხვილი მინდა იმაზე რომ გავუშვა უფრო მეტი და ნუ რაც არის ეს არის კაროჩი. აი აქ არის ეს მაღაზია, მოდით მოვდა იყიდეთ. აი აქ მოვდივარ ახლა. პარცეპკა უნდა ჩაუბა. გამზადდაო თქვი ეს და ბევრი აღარ მოკლია, რამდენი მოკლია. აი მოვედ და გავაჩერე. 1 წუთი მოკლია აი აქ არის ახლა.